ორიოდ სიტყვით გიამბობთ, როგორ დაიწყო ჩემი და ჰატერმანის პროგრამის მეგობრობა. 20 წლის წინ ვიწონიდი 127 კილოგრამსა და 700 გრამს. რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს, მეც უამრავ დიეტებს მივმართავდი. ბევრჯერ ინტენსიურად ვარჯიში და დიეტა მქონდა ერთდროულად ჩართული. ყველა ტიპის კვების რაციონი მქონდა გამოცდილი, მივიდოდი გარკვეულ წონამდე, მეორე დღიდან, როდესაც აღარ ვიცოდი უკვე რა გამეკეთებინა, ვიბრუნებდი დაკლებულ წონას გაცილებით უფრო ნაკლებ დროში, ვიდრე ვახერხებდი დაკლებას. და ეს ხდებოდა სისტემატიურად წლების განმავლობაში. რასაკვირველია, ჭარბმა წონამ გამოიწვია გარკვეული ფიზიკური დარღვევები, ფიზიკური მდგომარეობის ცვლილებები, ჯანმრთელობის მდგომარეობის ცვლილებები და ეს ყველაფერი იყო მოსაწესრიგებელი. სწორედ ამ დროს წინადადებით ჩემი პარტნიორები წამოვიდნენ ჰატერმანის პროგრამა, როგორ უნდა გამომეყენებინა და როგორ უნდა ვყოფილიყავი ჰატერმანის პროგრამის პროვაიდერი საქართველოში. დავიწყე საკუთარი თავის მოწესრიგებით, გაჯანსაღებით. როგორც უკვე გითხარით, გარდა იმისა, რომ ყველაფერს ვაკეთებდი იმისთვის, რომ დასახული მიზნისთვის მიმეღწია, არ იყო მარტივი და აი ჰატერმანის პროგრამით 8 თვის განმავლობაში პლუს 4 თვე დასტაბილურების, ჯამში 12 თვის განმავლობაში დავიკელი 67 კილო და ამ ყველაფერს ვინარჩუნებ 20 წლის განმავლობაში. ძალიან დიდი ხანია ჩემთვის აღარ არსებობს თემა ბრძოლა ჭარბ წონასთან. ვინაიდან და რადგანაც ჰატერმანის პროგრამამ უამრავი რამ გამაგებინა, ბრძოლა არაფერთან არ არის საჭირო. შეიყვარებ, მიიღებ კონკრეტულ მდგომარეობას, დააფასებ იმ მდგომარეობას, იმუშავებ როგორც მენტალური გაჯანსაღების გზით, ასევე ფიზიკური გაჯანსაღების გზით და შეუძლებელი არაფერია. ადამიანი რასაც მოინდომებს, იმას ყოველთვის შეასრულებს. მთავარია იყოს ჯანსაღი განწყობა და რაც მთავარია, იყოს რეალურად ნამდვილი მონდომება. არ იყოს ეს, არ გავდეს ისეთ მიბაძვას, ის გახდა და მეც მინდა რომ გავხდე. რეალურად ვეკითხებით ჩვენ თავს, რა გვინდა, რაში გვიშლის ხელს ჩვენი წონა. ეს იქნება ჭარბი თუ მინუს კილოგრამები. ამიტომაც გაცილებით უფრო ადვილია ჩემთვის ჰატერმანის პროგრამის მართვა, ჰატერმანის პროგრამის განკარგვა და რაც მთავარია, თქვენთვის დახმარების გაწევა. ყველა როლში მე ვარ თქვენთან ერთად, მე ვარ თქვენს გვერდით, მე ვარ თქვენი მეგზური, მე ვარ თქვენი ქოუჩი, მე ვარ თქვენი თერაპევტი, მე ვარ თქვენი ექიმი და მე ვარ თქვენი მეგობარი. აუცილებლად მიაღწევთ დასახულ მიზანს.